ხდომის დაწყებამდე კომენტარი გააკეთა რეინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა. პატა ზაქარიაშვილი გამოიხმაურა საპარლამენტო უმცირესობის ლიდერის დავით ბაქრაძის ინიციატივას ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ, საქართველოს კანონში ცვლილებათა შესახებ, კონსულტაციების გამართვის თაობაზე. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ პატა ზაქარიაშვილის კომენტარი. ზაურია, რომ ბატონ ბაქრაძეს ხოლმე მოუვიდა სურვილი კონსულტაციების და ნოემბრიდან ინიცირებული ეს კანონპროექტი. ნოემბრიდან თაობა მიიღო გადაწყვეტილება და მას შემდეგ მიდის ორი წუწაობა. ეს აშკარად წუწაობის ნაწილი არის ბატონ ბაქრაძის ეს დღეს შემოთავაზება. ამ კანონპროექტის მიღებით ქვეყანა მიიღებს იმას, რომ ხდება უფრო ცივილიზებული, ცივილური ადამიანის უფლებები ამ ქვეყნისაც აღმოჩნდება უფრო მნიშვნელოვანი და არ არის ქვეყანა გაბოროტებული ოკუპაციით იმდენად, რომ ოკუპაციის უკან ან წინ ვერ ხედავს ადამიანის უფლებებს.